გადაბით ორიენტები ერთიანი ეროვნული გამოცდების ფარგლებში გამოცდას ქიმიაში აბარებენ. ამით 2012 წლის ერთიანი ეროვნული გამოცდები სრულდება. დღესვე დასრულდება 2012 წლის მასწავლებლის სასერტიფიკაციო გამოცდები საქართველოს მასშტაბით აბიტურიენტებისთვის. ერთიანი ეროვნული გამოცდები 28 ივნისს დაიწყო. ასეთი ფორმატით ერთიანი ეროვნული გამოცდები წელს უკანასკნელად ჩატარდა. მომავალი წლიდან ახალი საგამოცდო მოდელი 8+1 ამოქმედდება. წელს ერთიანმა ეროვნულმა გამოცდებმა ყოველგვარი ხარვეზებისა და ინციდენტების გარეშე ჩაიარა ბოლო გამოცდა აბიტურიენტებისათვის ქიმიაში, ხოლო პედაგოგებისათვის სამოქალაქო განათლებაში, ფიზიკასა და უცხოენაში ჩატარდება. გამოცდები დღეს 3 საათისთვის დასრულდება, საბოლოო შედეგები 25 აგვისტოსთვის გახდება.